მოგესალმებით კიდევ ერთხელ. შეგახსენებ ჩვენი გადაცემის თემას. დღეს ჩვენ საუბრობთ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ. ეს ნამდვილად მოვლენაა, რომელსაც ქვია ფრანკოფონია და თუ შემთხვევით აქამდე თქვენ არ იცით რას ნიშნავს ეს, მე გეტყვით რომ ეს არის ისეთი დამოკიდებულება სახელმწიფოსი საკუთარი ენის მიმართ, საკუთარი კულტურის პოპულარიზაციის მიმართ, რომელთაც საფრანგეთი ნამდვილად გამორჩეულია და განსაკუთრებული იცებით შემიძლია ეს თქვა, იმიტომ რომ ამდენ ენერგიას და სიყვარულს საკუთარი კულტურის შენარჩუნებასა და პროპაგანდა და განვითარებაში ნამდვილად ბევრი სახელმწიფო არდებს. გარდა ამისა, ფრანკოფონია ემსახურება იმ მიზანს, რომ ფრანგული ენა, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს ნამდვილად დომინანტი იყო ყოველ შემთხვევაში ევროპაში და ცივილიზებულ სამყაროში, მათ შორის საქართველოშიც და ყველა ადამიანი, ვისაც თავი განაძლებულად მიაჩნდა, ვალდებული იყო ესაუბრა ფრანგულად. დღეს ეს სიტუაცია გადაიხარა ამ შემთხვევაში ინგლისურის სასარგებლოდ, მაგრამ ფრანკოფონია კვლავაც აგრძელებს თავის თქვით დამპყრობლურ საქმიანობას მთელ სოფლიოში და ფრანგები ძალიან დიდი მოწებით ეპყრობიან იმ ქვეყნებს, სადაც არსებობს ჯგუფები, რომლებიც ლაპარაკობენ ფრანგულად, სადაც ფრანგული კულტურა, ენა არის განსაკუთრებულად განვითარებული და ისინი მაქსიმალურად ცდილობდნენ კიდევ უფრო მეტად დაეხმარონ ამაში იმ ქვეყნებს. საქართველოში უკვე დიდი ხანია მოღვაწეობს ჯუმას ცენტრი, ეგრეთ წოდებული, ეს არის რეალურად ფრანგული კულტურის ინსტიტუტი, რომელიც არა მხოლოდ თარგმანებს, როგორც ნინომ უკვე აღნიშნა, არამედ ძალიან ბევრ სხვა სასიამოვნო, საინტერესო საქმიანობაში უწყობს ხელს ყველას, ვისაც სურს, რომ ფრანგული კულტურა რაღაცნაირად განავითაროს. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, მაპატეთ ბევრი ვილაპარაკე. ძალიან საინტერესო ჯუმას ცენტრი ნამდვილად შენ უნდა ისაუბრო, შენ განსაკუთრებით გიყვარს ქართული ქართულ-ფრანგული ურთიერთობა. დენათ რომ ფრანგი მეუღლეც ყავს და ეს ალბათ უფრო პირიქით იყო. ჯერ ფრანგი მეუღლე ყავდა და მე შემიყვარა და განსაკუთრებული. არა, ბუნებრივი. არა, შეიძლება მიხედვით არა მომი. არ ვიცი, ეს უკვე შენი პრეროგატივაა, რომელი გერჩია და ასე შემდეგ, მაგრამ ფრანგული კულტურა რო საოცრად მიმზიდველია და სულ მიკვირს ხოლმე. ნუ პარიზზე არაფერს ვამბობ, იმიტომ რომ ხშირად იტყვიან ხოლმე პარიზი ჩემი ქალაქია. აი აქვს ეს მიმზიდველობა. რატომ ამბობენ ხოლმე ხშირად და გაგიგიათ, ხო? როგორ არა? ხო და აი ბევრ ქალაქზე ასე არ ამბობენ, შეიძლება რაღაცა ბევრად უფრო მიმზიდველიც იყოს, მაგრამ ის რაღაცა პეცი კი არა. რაღაც კომფორტი კი არა. განსაკუთრებული ხიბლი აქვს. ძალიან შინაურული ქალაქია. მიგიღებს ისეთი ქალაქია და ალბათ ამიტომაც არის, რომ საფრანგეთში რო გახვალ, ნებისმიერი რო იტყვიან ნაციონალობის ადამიანს ნახავ და ძალიან მოჭარბებულად კიდევ ფერადკანიანებსაც. რომლებიც არიან ისეთივე ფრანგები, ფრანგული ეს თქვით არ ვიცი ამას თქვა პოლიტიკა და კულტურა, არ ვიცი რა დამოკიდებულება, როგორც ყველა სხვა მოქალაქე. ხო და ბოლო ჯამში, ხო, სალომე, კი, ფრანგი არასოდეს არ დაკარგავს თავის კულტურაზე ლაპარაკის ედმეტია, მაგრამ ძალიან მრავალრიცხოვანი, აი ეს შესამჩნევია. ჩვენთან აქ ჩინელი თუ რაღაც გაივლის და რაღაც განვიცდით ამას და ფრანგები როგორ არ განიცდიან? მე განვიცდი სიხარულს, როცა დავინახავ ვიღაცას. ხო, ეს ახლა სხვა მიმართულებით წავიღოს შორს, მაგრამ მე ეს თემა მაწუხებს. მაგრამ მე მომწონს ძალიან, რომ თვითონ ქვეყანა ზონას თავისი ენის და თავისი კულტურის განვითარებაზე ასე. კი სალომე აღნიშნა, რომ თქვათ ინგლისურმა შესაძლოა ფრანგული ჩაანაცვლა დღესდღეობით, მაგრამ არ ეპუება მაინც ფრანგი ხალხი ამას. სახელმწიფოს დამოკიდებულება მომწონს და თუნდაც ახლა მეც სწორედ ალექსანდრე ჯუმას სახელობის ცენტრი
ცენტრი გამახსენდა პირველ რიგში და ასევე სხვათა შორის საელჩოს ინიციატივით ფინანსდება გარკვეული, ვთქვათ, გარკვეულ სკოლებში, ეს არის 14 სკოლა თუ არ ვცდები, რომელიც იღებს მონაწილეობას ამ პროექტში და ვთქვათ, განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ფრანგული ენის შესწავლას, რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კი შესაძლოა მაინც ინგლისური გახდა საერთაშორისო ენად, მაგრამ არაჩვეულებრივი ენა, ჯერჯერობით ძალიან ლამაზი და ჟღერადი და აი ნინომაც აღნიშნა ეს თარგმანები, რაც ნამდვილად ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარიც მით უმეტეს მერაფიფია შემოგვერდება და ნამდვილად დიდი წვლილი მიუძღვის მას, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი მწერლები, რომელიც მერაბმა თარგმნა, რომ არა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ თარგმანის ხარისხს, ხო, ყველა შეიძლება ვერ წაიკითხო და ამიტომ ამ ორი ენის განსაკუთრებულად კარგად ცოდნა, რომელსაც მუდმივად განვითარება სჭირდება, ესეთი ადამიანები ნამდვილად გვჭირდება ჩვენ. ასეთი სპეციალისტები. ნინო დამეთანხმება, რომ საოცრად არის ძალიან ლტოლვა იმისა, რომ ქართულ თეატრებში დაიდგას ფრანგული პიესები, დადგმულა კიდეც და იქ რაღაცა სხვა პეწია, სხვა ესთეტიკა და ამას რო შეეხები, ბევრ ამას მიხვდები. კი, აუცილებლად გეთანხმები, ნანა, იმიტომ რომ უზღვავი მასალაა საერთოდ დრამატურგიაში, თეატრალურ, აი მართლა ძალიან ბევრი კარგი ავტორია და არაჩვეულებრივი პიესებია, რომელიც იდგმებოდა და მე ძალიან მიხარია, რომ შენ უკვე დაიწყე ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან პიესაზე და ძალიან მნიშვნელოვან როლზე მუშაობა. ქართველი მაყურებელი დარწმუნებული ვარ, როგორც კი გამოვა გაიგებს ამის შესახებ და ჩვენც თავის დავცხადია ვიზრუნებთ რომ გავაგებინოთ მოსახლეობას რომ აუცილებლად საზოგადოებას და მოვიდეს და ნახოს ეს სპექტაკლები სხვათა შორის. აი რა მიხარია ყველაზე მეტად ახალგაზრდები, რომლებიც, ნუ ხა ჩემი რგული ყოფი ახალგაზრდები არიან ადამიანები, რომლებიც კითხულობენ და უყვართ კითხვა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც სახელმწიფო თავად ზრუნავს. მე სულ ვამბობ, როდესაც ჩვენ გვიკვირს რომ ვიღაცამ არ იცის ვაჟა-ფშაველა, ეს ჩვენი ბრალია, რომ ვერ გავაგებინეთ და ვერ მივიტანეთ იმ ქვეყნებამდე. და დარწმუნებული ვარ, რომ კითხველმა დაკარგა ეს უდიდესი მწერალი. მე სიტყვაზე ვამბობ ვაჟა-ფშაველას, თორე ხა თანამედროვე ლიტერატურაშიც არსებობენ საქართველოში შვენიერი ავტორები, რომელიც შეიძლება რომ გავიტანოთ და თარგმნოთ და გავაცნოთ მსოფლიოს. ეს არის პოლიტიკის და სახელმწიფოს დონეზე მართული ვთქვათ, აი სტრატეგია, რომ ფრანგი მწერალი იცოდეს ყველა ქვეყანამ, თანამედროვე ლიტერატურას ეცნობოდეს, თანამედროვე მკითხველი, იგივე ოლანდის არჩევის დროს საარჩევნო სიტყვაში ქონდა მას სწორედ ეს ხაზგასმული, რომ ფრანგული ენის პოპულარიზაცია მთელ მსოფლიოში და ამას ფრანგი ერი მშვენივრად აღწევს, იმიტომ რომ მე მინდა ვთქვა, შეიძლება ვიდაოთ, გვიყვარდეს ველბეკი, ან მეტად გვიყვარდეს ვთქვათ ფონკინოსი, ამას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია ის, რომ ჩვენ ვკითხულობდეთ და ვეზიაროთ ფრანგულ თანამედროვე ლიტერატურას, რომელიც არის ძალიან მაღალი დონის, იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად ერიკ ემანუელ შმიდტი იყო ისეთი აღმოჩენა. ეხლა ზუსტად მე ვიწყებს ახალ ნაწარმოებზე მუშაობას, არეცოს მოედნის თუთიყუშები, ერიკ ემანუელ შმიდტის და მე უკვე კარგად ჟღერს სახელწოდება, არ წამიკითხავს, მაგრამ მომინდა უცებრად დავი ფანსკალდა მეძგული. ნამდვილად აი გულისფანსკალით ველოდები, როდის დამთავრდება ეს თარგმანი, რომ ჩვენ შევძლოთ, გადავშალოთ და წავიკითხოთ. ეს სხვა არის, სხვა რომელშიც მიცურავ და არ ხარ ბედნიერი, იმიტომ რომ მაგ ძალიან კაი ლიტერატურა. ქართველი მაყურებელი მაინც ხელმისაწვდომია მათთვის ფრანგული სურათები. რომლებიც შენ გულისხმობ ფილმებს და ფილმ ხო სურათები ხო არა ახალგაზრდა კი ფილმებს და სხვათა შორის სალომე ბრძანა რომ აი ჯუმას ცენტრი იქ მარტო ფილმებზეა ხო გარკვეული რაღაც სტრატეგია ქორეოგრაფიაზე და ლიტერატურაზე და თარგმანზე ეს უდიდეს საქმეს აკეთებს ეს ცენტრი და საკმაოდ პოპულარულია და რომელიც ჭირდება. კი, და ჩვენ სტუმრებს აუცილებლად დავუთმოთ ახლა დრო და გავაკეთოთ რა გველის კიდევ მომავალში რა საინტერესო პროექტები, რომელსაც აუცილებლად შემოგთავაზებენ დარწმუნებული ვარ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში
ყავს არაჩვეულებრივი სტუმრები, ბატონი ჟან-ივ ლავიე, რომელიც გახლავთ ფრანგული ინსტიტუტის დირექტორი და ამავდროულად საფრანგეთის ელჩი საქართველოში კულტურის დარჩმრჩეველი, ქალბატონი მარიამ კვესელავა, რომელიც არის ფრანგული ინსტიტუტის კოორდინატორი კულტურისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დარგში, ბატონი მერაბ ფიფია, რომელიც გახლავთ შესანიშნავი მთარგმნელი. მაგალია ის ითხოვს, რომ უბრალოდ მთარგმნელი დაწერეთო, მაგრამ მე დავამატებ, რომ შესანიშნავია. და რა თქმა უნდა, ალბათ ბატონ ჟან-ივს უნდა ვკითხოთ თავიდან იმის შესახებ, თუ პრინციპში ეს ფრანკოფონიის თვე აშ თუ ისე დიდი ხნის წინ დასრულდა და მაინტერესებს წლიდან წლამდე თუ იცვლება პოლიტიკა, მნიშვნელოვნება ამ კონკრეტული თვის, აი საით როგორ განვითარდება ეს მოვლენა, რასაც ფრანკოფონიას ვეძახით. Nous savons que le mois de la francophonie vient de se terminer il n'y a pas très longtemps et nous voudrons savoir quels sont les projets concernant cet événement, comment il va se développer, quels sont vos plans, les projets, la politique. Alors d'abord merci de votre invitation. Je voudrais d'abord préciser que, comme vous l'avez très bien dit, l'ancien centre culturel Alexandre Dumas s'appelle désormais, depuis 2012, l'Institut français en Géorgie, car le gouvernement français a voulu donner à tous ces établissements culturels dans le monde la même marque, Institut français. როგორც თქვენ ახსენეთ, გადაცემის დასაწყისში ჩვენ ადრე გვერქვა ალექსანდრე დიუმას სახელობის ფრანგული კულტურის ცენტრი, მაგრამ 2012 წლიდან ჩვენ ვართ ფრანგული ინსტიტუტი, იმიტომ რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ მოისურვა საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ მოისურვა გაერთიანებინა ყველა კულტურის ცენტრი ერთი სახელის ქვეშ და ერთგვარი ქსელი შეექმნა ფრანგული ინსტიტუტებისა. Alors effectivement, chaque année, au printemps, entre le mois de mars et le mois de mai, partout dans le monde, nous fêtons la langue française et la francophonie. Pourquoi la francophonie? Parce que la langue française est partagée par plus de 70 pays dans le monde, dont au moins 35 pour laquelle elle est la seconde langue maternelle. მართლაც ყოველ წელს მარტის თვიდან მოყოლებული მაისის თვემდე თითქმის ჩვენ აღნიშნავთ ფრანგული ენის დღესასწაულს. იმიტომ რომ 70 ქვეყანაზე მეტ ქვეყანაში საუბრობენ ფრანგულ ენაზე და 30-ზე მეტი ქვეყნისთვის კი ეს მეორე ოფიციალური ენაა. Et donc, pour la conclusion du programme de cette année, nous avons le plaisir de pouvoir bénéficier de nouvelles traductions de Merab Pepia, qui est le grand promoteur de la littérature française en Géorgie et que je me permets de saluer et de remercier au nom de notre ambassadeur, bien sûr. ამ წლის ფრანკოფონის დასასრულს კი ჩვენ გქონდა ძალიან დიდი ბედნიერება დაგვეხურა ეს დღესასწაული ბატონი მერაბ ფიფიას შესანიშნავი თარგმანით, რომელიც არის ფრანგული ლიტერატურის გამავრცელებელი, ასე ვთქვათ, საქართველოში და სარგებლობ ამ საშუალებით და მივესალმები და დიდ მადლობას ვუხდი ამისთვის. Je voudrais préciser également, si vous le permettez, que demain soir, nous aurons également une grande manifestation. Il s'agira à 19h au Musée national, à l'auditorium du Musée national, de la présentation de ce qu'on appelle le projet urbain de la ville de Bordeaux. ხვალ გვაქვს ასევე ძალიან კარგი ღონისძიება, ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ეროვნული მუზეუმის აუდიტორიაში იმართება კონფერენცია, რომელიც წარმოადგენს Bordeaux ქალაქის ურბანულ პროექტს. Depuis 20 ans, la ville de Bordeaux a été complètement renouvelée grâce à ce projet urbain mis en place par son maire actuel, M. Alain Juppé, mais ça s'est passé aussi dans d'autres villes françaises et je voudrais à travers ce type de manifestation promouvoir aussi la nouvelle approche française de l'architecture et de l'urbanisme. ეს არის პროექტი, რომელიც 20 წლის განმავლობაში ბორდომ განახორციელა და მისმა მერმა ალენ ჟუპემ ძირეული ცვლილება განიცადა ქალაქმა არქიტექტურის და ურბანიზმის თვალსაზრისით. ეს არა მარტო ბორდოში მოხდა, ბევრ სხვა ქალაქშიც საფრანგეთში, ამიტომ ჩვენ გვინდა ამ ტიპის ღონისძიებები გავაგრძელოთ, ერთგვარი სერია შევქმნათ და მოვალ წლებშიც წარმოვადგინოთ სხვადასხვა ქალაქებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პრინციპში ჩვენთვის თუ ვინმეს ექნება სურვილი, რომ გაითვალისწინოს ეს დიდი გამოცდილება და ამის იმედი გვაქვს ჩვენ, რომ ამ გამოცდილებას გაითვალისწინოთ. En Géorgie va prendre en compte les expériences de ce type. Écoutez, nous avons effectivement un certain nombre d'expériences en France. Ce qu'il est important, c'est d'échanger, c'est de montrer
montrer. Et je vous invite donc à venir demain soir à 19h échanger avec nous et à voir également la petite exposition que nous vous proposerons à l'issue de la conférence dans les locaux de la Revue nationale géographique qui est notre partenaire. ჩვენ ვიწოთ ყველა სხვა 7 საათზე. თავარი მიზანი ამ ღონისძიების არის ურთიერთობა, გაცვლა ამ გამოცდილებების საუბარი. გამოფენა გაიმართება ამ ღონისძიების შემდეგ National Geographic-ის სივრცეში და ყველას ვიწვევ ამ გამოფენის სანახავადაც. აუცილებლად მინდა დავსვა ესეთი შეკითხვა. ინსტიტუტის ცენტრის გადაქცევა ინსტიტუტად ბუნებრივად ხომ არ გულისხმობს, თქვათ, ცვლილებებს თვითონ სტრატეგიულ მიმართულებაში და რა მიმართულებებში გულისხმობს ცვლილებებს და გაძლიერებას? Est-ce que la transformation des centres culturels et du centre culturel Alexandre Dumas en institut français, ça prévoit aussi la transformation de la stratégie du ministère et dans quel sens, si c'est le cas? Notre objectif principal, c'est de promouvoir la France d'aujourd'hui. Trop longtemps, nous nous sommes reposés sur nos grands classiques, Balzac, Hugo, Mauriac, qu'il faut bien entendu continuer à lire, mais ce que nous souhaitons montrer, c'est que la France d'aujourd'hui existe, qu'elle est créative, qu'elle change, que ce n'est plus la France d'il y a 30 ans, elle change grâce à tout un tas de facteurs liés à la mondialisation, à l'immigration, aux nouvelles technologies, et que nous devons aussi montrer ce pays d'aujourd'hui qui reste quand même l'une des 10 grandes puissances économiques mondiales. ჩვენი მთავარი მიზანი დღეს თავი პოლიტიკა საქართველოს სამინისტროსი არის აჩვენოს დღევანდელი საფრანგეთი. დღევანდელი მიმდინარე პროცესები დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ ქონდა ტრადიციად გვეჩვენებინა დიდი კლასიკოსები ბალზაკი, ჰიუგო მორიაკი, რა თქმა უნდა ისინი არ უნდა დავივიწყოთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვაჩვენოთ ის თუ რა ხდება დღეს საფრანგეთში. საფრანგეთი ძალიან დიდ ცვლილებებს განიცდის მონდიალიზაციის ტექნოლოგიური განვითარების წყალობით და ეს არის ჩვენი მიზანი ვაჩვენოთ საფრანგეთი, რომელიც 10 ყველაზე ძლიერ ეკონომიკურ ქვეყანათა შორის Par exemple, peu de gens savent que les grands DJ sont des musiciens français. Et c'est cela aussi que nous voulons promouvoir. D'ailleurs, nous aurons l'occasion de recevoir une DJ française le 10 juillet à Tbilissi. J'aurai l'occasion de vous en reparler. ძალიან ცნობილი DJ მოვიწვიოთ 10 ივლისს საქართველოში და მოვუსმინოთ მას. Mais excusez-moi, la culture française d'aujourd'hui, c'est aussi le cinéma. Et comme on l'a vu lors du dernier festival de Cannes, le cinéma français est très créatif, très divers. Et je vous propose et je vous invite à nous rejoindre 2 fois par mois au Ciné-Club français, organisé d'ailleurs très bien par Mariam, pour voir des films français qui sont tous sous-titrés en géorgien désormais. დღევანდელი ფრანგული კულტურა არის ასევე კინოხელოვნება, რომლის წარმატებასაც დავესწრეთ კანის ფესტივალზე. უბრალოდ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ თვეში 2-ჯერ გვაქვს კინოკლუბი, ფრანგული კინოკლუბი, რომელიც ქართულად არის სუბტიტრირებული, ასე ვთქვათ, და ვიწევ ყველას, რომ შემოგვერთდეს და აღმოაჩინოს თანამედროვე ფრანგული კინო. Mariam, იქვე არის გარჩევა, ფილმების გარჩევაც ხდება, მე რამდენადაც ვიცი, ანუ ინტერაქტიულია მაყურებელთან ურთიერთობა. Donc il y a la discussion aussi après les films, je me permets de répondre. ფილმების შემდეგ მართლაც არის ხშირად საუბარი მაყურებელთან, მათი არის. და დასწრება თავისუფალია, რაც მნიშვნელოვანია. თავისუფალია დასწრება. მერაბზე უნდა გადავიდეთ. და არაჩვეულებრივი თანამედროვე ფრანგი მწერლები, რომელიც ქართველმა მაყურებელმა, ქართველმა საზოგადოებამ და მკითხველმა გაიცნო და მინდა ვთქვა, რომ შეიყვარა. ამაში რა თქმა უნდა ვაღიაროთ, რომ შენი ძალიან დიდი დამსახურებაა, მაგრამ მოდი დავიწყოთ იქიდან, როგორ დაიწყე ეს საქმე საერთოდ? სხვადასხვა მე ძალიან გვიან დავიწყე. იმიტომ რომ ჩემი ძირითადი საქმიანობა იყო პედაგოგიური მოღვაწეობა და ტელევიზიაში მუშაობა. გახსოვს? გახსოვს ალბათ. 17 წლის განმავლობაში ერთად ვიმუშავეთ ჩვენ და რა თქმა უნდა ამავდროულად კითხულობდი ლექციებს, ვასწავლედი ფრანგულს. რა თქმა უნდა ყოველთვის ვფიქრობდი დამეწყო თარგმანი, მაგრამ რატომღაც მივიჩნევდი რომ ჯერ ამისთვის არ ვიყავი მზად. და სულ რაღაც
5-6 წელი იქნება, რაც მე ესე ვთქვათ, ინტენსიური თარგმანი დავიწყე. და მას მერე არ შევჩერებულო. დიდი ბედიში უბრალოდ ჩაგერთვებით თქვენ ახსენეთ, რომ თარგმანები დაიწყეთ რამდენიმე წელია, თუმცა ისეთმა ვთქვათ ცოდნემ ფრანგულის როგორც თქვენ ბრძანდებით, ალბათ ძალიან გასაკვირი იქნება მაყურებლისთვის, რომ გაიგებს, რომ საკმაოდ გვიან შემოვიდა ფრანგული ენა თქვენ ცხოვრებაში. მე ერთმა ჩემმა კოლეგამ ისიც კი მითხრა, რა დროის შენი თარგმანის დაწყება იყო. მართლა დავფიქრი, იქნებ მართლა დამაგვიან და მეთქი მაგრამ არა, პირიქით ამას თარგმანის არ გულწრფელად თვითონ საჭირო იყო ეს პერიოდი, საჭირო იყო მომზადება ამისთვის, იმიტომ რომ თარგმანი იმდენად რთული რაღაცაა, რომ არასდროს არ შეიძლება საკუთარ თავს უთხრა, რომ მე ახლა ძალიან გავიზარდე, კარგი თარგმნელი ვარ და მე ეს თავისუფლად შემიძლია გავაკეთო. მე ყოველ თარგმანზე ვფიქრობ, რომ აი ახლა ხო არ დავიწყებ, ხო იმდენად რთულია ეს. მე რა, აი ყველაზე რთული მაინც რომელ ავტორთან შეიძლება ყველა თარგმანი რთულია. მე ვერ ვიტყვი, რომ თუნდაც იგივე მარტივი ტექსტი, რომ ის გადასათარგმნოდ ადვილი იყოს. მე შედარებით უფრო ნაკლებად რთული ლიტერატურით დავიწყე, ჩემი პირველი აღმოჩენა იყო და მე მგონი საქართველოსთვისაც ერიკ ემანუელ შმიდტის ოსკარი და ვარდისფერი ქალბატონი. გადავწყვეტე მისი თარგმნა, უფრო სწორედ მეგობრის რჩევით, ღამე გამაყვეზე 3 საათზე და მეთქვა რომ შენ ეს აუცილებლად უნდა თარგმნო და საერთოდ საქართველოში ყველამ უნდა წაიკითხოს, ხარი რა არის იმისთან მაცალი ძილი, მე დილით წავიკითხო. მართლა არ მაცალა ძილი, მართლა წავიკითხე. გადმომიგზავნა ფრანგული ვარიანტი და მე მივხვდი რომ ეს ნაწარმოები უნდა მეთარგმნო და საერთოდ უნდა დამეწყო თარგმანი. ძალიან პოპულარული გახდა, ის არა მარტო საქართველოშია პოპულარული, ამავე სხვა ქვეყნებშიც. დაიდგა კიდევაც სცენაზე რამდენად. და მე ამას ქვია უხილავის ციკლი, რომელიც აქვს შმიდტს, იქ 7-8 ნაწარმოებია, მე თითქმის ყველა ნაწარმოები ვთარგმნე, მე გადავედი რომანებზე, მე გადავედი პიესებზე იყო მოთხოვნა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყოველთვის წუწუნებენ უკაცრავად. არა, დეფიციტია, ნამდვილად არის დეფიციტი კარგი პიესა, შინაარსიანი, კარგი და მგჭირდება პიესები, მეც გადავწყვიტე რომ 1-2 პიესა მეთარგმნა შმიდტის, იმიტომ რომ შმიდტს ჰქონდა მსოფლიო დადგმები და სადაც ყველგან წარმატებული იყო. და მე მგონი ითარგმნა კიდევ, ოღონდ ის პიესა მე არ გადამეთარგმნია, ეს იყო რუსთაველის თეატრში დაიდგა და პირველი პიესა შმიდტისა გახდათ სტომარი. მე ვთარგმნე რამდენიმე პიესა, ჩემთვის თავიდან უბრალოდ, რომელიც ქალბატონმა ბურდულმა დადგა და რომელსაც ერქვა სასტუმრო 2 სამყაროს გასაყარზე. მე მთხოვეს რომ მეთარგმნა რამდენიმე პიესა და შემდეგი მივაყოლე ის იყო ოჯახური დანაშაულებანი და ბოლოს მთხოვეს რომ მეთარგმნა, რომელიც ახალხანს გამოვიდა საფრანგეთში, ეს გახლავთ ისევ შმიდტის აინშტაინის ხალატი, რომელიც უკვე იდგმება წარმატებით თეატრში, რომელიც სახელწოდება Rive gauche, მარცხენა სანაპირო. მას გარდა კიდევ სხვა პიესებიც არის შმიდტის. სალომე უკაცრავად მინდა ამ თემაზე გავაგრძელო, რომ ცით ჩვენთან ახლა იგივე რუსთაველის თეატრში და საერთოდ თეატრებში ძალიან ხშირად იდგმება ჟან ანუის, ვიქტორ ჰიუგოსი და მოლიერში მაგალითად 2 პიესაში ვითამაშე და ასე შემდეგ. მაგრამ მერაფიფია ჩვენ მაგალითად ქალბატონი ირინა ღოღობერიძე გვანებივრებს ამით და მე რა თქვენი პიესები არ ვიცი ნამდვილად უნდა იყოს უკვე ხელმისაწვდომი ჩვენთვის იქნება ძალიან მალე იქნება ხელმისაწვდომი იმიტომ რომ ძალიან მალე დაიბეჭდება 3 პიესა არა მარტო ჩემი პიესე არამედ სხვა მთარგმნელების მიერ გადათარგმნილი და სხვა ავტორებისაც სულ რაღაც 2-3 თვეში გამოვა რომელიც საუბარია თანამედროვე ფრანგულ პიესებზე თანამედროვე ფრანგულ პიესებზე აღარ იქნება ეს კლასიკური ეს იქნება თანამედროვე პიესები ისევე როგორც მე მთარგმნი თანამედროვე ლიტერატურას აი ეს მაინტერესებს ხო უკაცრავად დაასრულეთ რაც შეეხება უელბექს თუ არ ვშთები ბოლო წიგნია რომელიც ახლა გამოვიდა ეს არის ბოლო წიგნია რომელიც გამოვიდა და რომლის პრეზენტაცია იყო სულ რაღაც 13 დღის წინ მისი ამორჩევა როგორ მოხდა მოცემ თქვა და იცით რა არის ჩვენი გამომცემლები ცდილობენ რომ ფეხი აუწყონ თანამედროვე გამომცემლებს
ეს არიან ის ავტორები, რომელსაც საფრანგეთში კითხულობენ, და ბესტსელერები ანუ პოპულარულები. და ამიტომ სხვადასხვა სამხრები ძალიან კარგად მითის საქმე, იმიტომ რომ თარგმნელები თითქმის ყველაფერს თარგმნენ. მე თითქმის ყველაფერს ვთარგმნი. მე დავიწყე ესეც ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ავტორია. პირველი რაც მე ვთარგმნეს გახლდათ ლანსაროტე და მე ისევ ხვდა აბედნიერება ბატონმა ბაკურმა მთხოვა რომ მე თარგმნა. დავიწყე თარგმნა თითქმის 1 წლის განმავლობაში ვთარგმნი და ახლა გამოვიდა სულ რაღაც 3 წლის კი არა 3 დღის წინ მქონდა პრეზენტაცია. უამრავი მკითხველი მოვიდა და მაშინ მივხვდი ნამდვილად რომ ეს ავტორი არის ძალიან პოპულარული, ისევე როგორც შმიტი, ისევე როგორც ფონკინოსი და ისევე როგორც სხვები. ამელინო ტომი და თითქმის თანამედროვე მწერლებიდან ყველა თარგმნილია ჩვენ. ურთიერთობა როგორ ვითარდება თქვენ ფრანგულ ინსტიტუტთან რანაირად თუ არ აქვს ხოლმე მათ მაგალითად იცით რა მე სანამ მართულება შემოგთავაზო ჟანიბს დავუსვამდეთ კითხვას უბრალოდ მინდა მადლობა გადავუხადო საფრანგეთს იმ ორგანიზაციას რომლის ამ წიგნების დაფინანსებით არის დაკავებული ასევე ფრანგულ ინსტიტუტს იმიტომ რომ ზოგიერთი წიგნები რა თქმა უნდა ყველა არა ზოგიერთი გამომცემლი თავად იღებს საკუთარ თავზე დანახარჯებს მაგრამ ფრანგული ინსტიტუტი ძალიან ბევრ თარგმანს აფინანსებს ჩემი რამდენიმე თარგმანი დაფინანსდა და ასევე დაფინანსდა ჩემი სტაჟირება ამ თარგმნელობით საქმიანობაში საფრანგეთში მე უკვე ორჯერ ვისარგებლე ამით და კიდევ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ კიდევ რამდენჯერმე მოვასწრებ ამ კორექტორები არ ჭირდება სტაჟირების დროს კორექტორები ასისტენტები მაინტერესებს თქვენი ვთქვათ მონაწილეობა არჩევისას ვთქვათ მწერალთან ურთიერთობის არჩევისას ვთქვათ გასაგებია როცა ვთქვათ საგამომცემლო სახლი თავად ზრუნავს მაგრამ ინსტიტუტს თუ აქვს ხოლმე რაღაც კონკრეტული მოთხოვნები ან სურვილები ამ შემთხვევაში ვინ თარგმნოს რომელი მწერალია ვთქვათ უფრო ახლოს მისატანი მაყურებელს ვახსენებ სულ თუმცა მკითხველთან ამ შემთხვევაში ეს ერთ და იგივე შეიძლება Comment l'Institut français gère la politique de traduction? Est-ce que l'Institut participe au choix des auteurs? Est-ce qu'on propose un choix ou bien c'est les éditeurs qui choisissent, qui définissent enfin leur traduction, leur choix? Oui. En réalité, c'est une discussion ouverte. L'Institut français ne prétend pas régenter la traduction française en Géorgie. Les éditeurs nous font des propositions, les traducteurs aussi, et chaque année, ensemble, nous retenons une liste de livres avec pour objectif quand même, en ce qui nous concerne aujourd'hui, de privilégier plutôt la littérature contemporaine, d'accès, je ne dirais pas facile, mais qui puisse être lisible par le plus grand nombre quand même. ჩვენ ერთგვარ დისკუსიაში ვართ გამომცემლებთან და მთარგმნელებთან. ვიღებთ ძალიან ბევრ შემოთავაზებას მათგან, ასევე მთარგმნელებისგან, რომლებიც არჩევენ ავტორებს. ჩვენ ვწყვეტთ ერთად რა ითარგმნება. დასტური არის თუნდაც ის, რომ ჩვენ რამდენიმე დღის წინ მქონდა საუბარი და რამდენიმე ავტორზე შევაჩერეთ ის კი რომ მე გადავთარგმნი ყველას, არ საერთოდ რამდენად საინტერესო იქნებოდა ჩვენი მკითხველისათვის ეს ავტორები. და მათ შორის მეც რამდენიმე მერგო ერთ-ერთ მაგან უკვე ვთქვით, ეს არის შმიტის არისოს ინსტიტუტის კუშები, მაგრამ ამას გარდა კიდე არის სხვა ნაწარმოებები, რომლებზეც ბატონმა ჟანიბმა ჩვენი აზრი ვკითხა. და მთავარი მიმართულება არის ის, რომ მითარგმნოს თანამედროვე ლიტერატურა. ის, რომელიც არის პოპულარული, ადვილად წასაკითხი და საინტერესო, რომელიც იკითხება საფრანგეთში. სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ ქართულმა მკითხველმაც გაიცნოს სწორედ ეს ავტორები. მაგრამ მაინტერესებს თქვენ თუ დაკვირვები ხართ, აი პირადად თქვენ, რადგან წარმოადგენთ ინსტიტუტს ასევე, რომელი ავტორია, ვთქვათ, საქართველოში გაცილებით უფრო ერთია, ვთქვათ, რა შესთავაზებ, მაგრამ მეორეა რას მიიღებს. რა თქმა უნდა, მკითხველი საფრანგეთშიც და საქართველოშიც ალბათ ნაკლებად განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ მაინც არის თუ არა რაღაცა ისეთი თავისებურებები, რის მიხედვითაც ქართველმა, ვთქვათ, მკითხველმა უფრო მეტად მიიღო რომელიმე კონკრეტული ავტორი. თუ გაქვთ ასეთი მონიტორინგი დაახლოებით თუ შეგიძლიათ? ოფიციალური ეს გამოკითხვები არ ჩაგვიტარებია, მაგრამ საინტერესო იქნება. საინტერესო იქნებოდა ძალიან. მე მგონი უელბეკი და შმიტი ერთ-ერთი ყველაზე წაკითხული ავტორია. ამას მე ვამბობ იმის მიხედვით, იმიტომ რომ
ციგნის მაღაზიები და გამომცემლები აკეთებენ რეიტინგს. ხო, აი ეგ და ხშირად არ მეხოლმე ველბეკი, შმიტის სხვა მწერლების, რომელიც მე ახლა არ მახსოვს, მაგრამ რამდენიმე მწერალია, რომელიც სულ фигურირებს ამ გაყიდვებში და ეს მათმირა აკეთებული ისა. საინტერესო იქნება მკითხველმა თვითონ გააკეთოს ან მივაღებინო თამაში მონაწილეობა. On fait les sondages des livres les plus lus par les lecteurs géorgiens, mais on n'en a pas officiel en fait, c'est ce que j'ai répondu. En tout cas, je suis certain que Houellebecq sera très apprécié par les lecteurs géorgiens comme Amélie Nothomb. Il n'y a pas de raison que les écrivains qui sont appréciés en France ou dans le monde, écrivains français, ne soient pas appréciés en Géorgie. En général, ça se recoupe bien. მე დარწმუნებული ვარ, რომ Houellebecq-ი, Nothomb და სხვა ავტორები, რომლებიც დღეს ითარგმნება საქართველოში, ისეთივე წარმატებით სარგებლობენ აქ როგორც საფრანგეთში, იმიტომ რომ მე მგონი მიზეზი არ არსებობს იმისა, რომ ასე არ იყოს. ეს არიან ძალიან პოპულარული და ძალიან საინტერესო ავტორები. ჩვენთან ასე პოპულარულია ნინო კლასიკაც, იმიტომ რომ კლასიკა მაინც ძალიან უყვარს. თან ვიცი რა არის თავიდან გამოიცემ. მე მაინტერესებს, აი რა პრინციპით ირჩევთ ხოლმე ნაწარმოებებს ქართულ მაყურებელს, რომ მიესადაგოს ასე თუ ისე მკითხველს, თუ თქვენი გემოვნების მიხედვით, თუ აი რა თუ თქვენ ხართ იმ მწერლის მოხიბლული, აი რა პრინციპით არჩევთ ასეთ შედევრებს? იცით რა, ხშირ შემთხვევაში ჩემი გემოვნების მიხედვით, მაგრამ ხშირად არა. ხშირად დაკვეთით. ამას თვითონ გამომცემლობა ადგენს ამ პოლიტიკას და მე უბრალოდ ვიღებ შეკვეთას. მაგრამ მათ შორის ხშირად მეც მომწონს, რასაც მე მაგრამ ყოველთვის არა, მაგრამ ხშირად გამომცემას შეაცვლებინოთ აზრი, მაგრამ გამომცემელს აქვს უფლება, ახლა გამომცემლული არავითარ შემთხვევაში არ შეასჯობს ისეთ ნაწარმოებს, რომელიც მას არ გაეყიდება, ხო? და რომელსაც მხოლოდ 2-3 მკითხველი წაიკითხავს. აი ესეთი წიგნებისათვის, რომელიც შეიძლება ძალიან სერიოზული ლიტერატურა იყოს, მე მგონი საქართველოს ფრანგებთან ერთად და არა მარტო ფრანგებმა უნდა შეარჩინონ რაღაც განსაკუთრებული პოლიტიკა, სადაც იმუშავებს თვით დაფინანსების, კი არა, თანადაფინანსების პრინციპი. იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის გვაქვს იმედი, რომ სხვა გაგვიკეთებს ამ ყველაფერს, სხვა გადაიხდის ამაში ფულს. თუნდაც იგივე პრუსტი, რომელიც თითქმის არ არის თარგმნილი და ღმერთმაჩის კიდე როდის გამოვა. ეს უნდა იყოს რაღაც კულტურის, სახელმწიფოს პოლიტიკის ნაწილი. და მე მაინტერესებს ესეთი რამ ქალბატონო, უბრალოდ უკაცრავად, თუ არის პრუსტი გასაგებია, რომ მართლა შესანიშნავი. არა მარტო პრუსტის მნიშვნელოვანეს მოვლენაა ზოგადად სოფლიო ლიტერატურაში, თუმცა თუ არის თანამედროვე ლიტერატურაში, რასაც ეცნობი, ისეთი ტიპის ლიტერატურა, რომელიც როგორც შენ აღნიშნე, მართლა ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანია, მაგრამ ჯერჯერობით თავს არიდებენ, იმიტომ რომ ეშინიათ, რომ შესაძლოა არ იყოს კომერციულად მომგებიანი, მოდი ასე ვთქვათ. თანამედროვე ლიტერატურაში, მე ვერ დავასახლებ ყოველ შემთხვევისათვის ისეთს, რომელსაც მე ვიცნობ, თანამედროვე ლიტერატურა ძირითადად არ მარტო ფრანგულში, არამედ სხვა ენებში თითქმის ითარგმნება. ანუ ის რაც იწერება დღეს საფრანგეთში, ჩვენ უკვე ვიცით, უკვე ვკითხულობთ მას. შეიძლება ერთი ხო, აუცილებლად უნდა დავსვა ერთი შეკითხვა, ძალიან კარგია, როცა ჩვენ ვეცნობით ლიტერატურას და მართლაც არაჩვეულებრივი ბრწყინვალე ლიტერატურა და მადლობა თქვენ ყველას და მერაბს განსაკუთრებით ამ ლიტერატურის ჩვენამდე მოტანისთვის, მაგრამ მე მაინტერესებს, რამდენად შეიძლება მოხდეს ესეთი საოცრება და ეს მწერლები ეწვიონ კიდევაც საქართველოს როგორც სტუმრები, თქვათ, საპატიო სტუმრები და მკითხოს კონდეს საშუალება უშუალოდ მათთან კონტაქტის. Jeanne, patron Jeanne, c'est mon avis tout pas Magreb. Donc la question est que on vous remercie pour la contribution apportée à la traduction des œuvres françaises, mais à quel point c'est réel de voir ces auteurs vivants en Géorgie invités à telle ou telle occasion? Alors, écoutez, nous faisons tout notre possible. Nous avons eu un écrivain récemment, Philippe Besson, qui est extrêmement populaire aujourd'hui en France, qui écrit de superbes petits livres. Je vous conseille d'ailleurs de lire la dernière traduction en géorgien de son roman De là on voit la mer. D'ici on voit la mer, oui. De là ou d'ici on voit la mer. Au mois de mars, nous avions fait venir Jean Rouault dans un autre genre, un peu plus classique, un peu plus proche de Flaubert. Et bien entendu, l'année prochaine,
je ne veux pas vous donner d'informations qui pourraient ensuite ne pas se confirmer, mais nous ferons tout notre possible pour inviter un ou deux écrivains de ceux qui auront été traduits cette année. ფრანგი ავტორებიც მოვიწევთ საქართველოში. ამ გაზაფხულს ყავდა ორი ავტორის სტუმრად, ფილიპ ბესონი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდა საფრანგეთში. ძალიან საინტერესო პატარა რომანებს წერს და ყველას ვურჩევ წაიკითხოს მისი რომანის თარგმანი, აქედან ზღვა მოსჩანს. კლასიკურ სტილში. უირაკა. ეს არ არის სტილი, რომელიც ასევე ყავდა ჟან რო მარტის თვეში, რომელიც გონკურის პრემიაც აიღო 90 წელს. ასე რომ ჩვენ ვცდილობთ საინტერესო ავტორები მოვიწვიოთ და მომავალისთვისაც გეგმავთ ერთი-ორი ავტორი ჩამოყვანას, ასე რომ ნახოთ ვეცდებით. ძალიან კარგი. და მე რა ვსურჩიო რა, რომ ჩვენ იმდენად ნაკლებად ვიცით, აი დღევანდელობა საფრანგეთის, მე რა კიდე სულ თვალს ადევნეს, იმდენი რამ იცის, საფრანგეთში რა ხდება, ეს პოლიტიკა იქნება თუ ძალიან ბევრი თემები, რომ ცალკე პატარა წიგნი კი არა ბროშურა გამოსცეთ ხოლმე. გავაცნობიეროთ რა ხდება საფრანგეთში, იმიტომ რომ ეს იმდენად დიდი კულტურა მე სიამოვნებით გავაკეთებდი გადაცემებს თქვენთან ერთად. კი, აუცილებლად. ჩვენი დრო ამოიწურა დღეს, თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ხშირად შევხვდებით ერთმანეთს, ვისაუბრებთ იმ საინტერესო პროექტებზე, რომელსაც თქვენი ინსტიტუტი გეგმავს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი საფუძველს შეუყრის გაცილებით უფრო დიდ ინტერესს ორი ქვეყნის ერთმანეთის მიმართ ორი ქვეყნისა და იმედი მაქვს ეს ყველაფერი იქნება ძალიან სასიამოვნო ურთიერთობის. მადლობთ მოწვევისთვის. დიდი მადლობა. მე მგონი ძალიან საინტერესო საუბარი იყო, ჩემთვის ყველაზე საინტერესო. კარგი საჩუქრები მივიღეთ. რეზულტატი, რომელსაც აუცილებლად სახლში კარგად, საფუძვლიანად გავეცნობი. მე მართლა მაინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ უელბეკის კუნძულის შესაძლებლობა წააკითხული მაქვს რუსულად. ძალიან კარგი. შედარებით ანალიზს გავაკეთებ და დარწმუნებული ვარ, რომ ქართული მით უმეტეს თარგმანი გაიმარჯვებს. თავად ავტორმა თქვა, რომ ეს განსაკუთრებულია და ასეთი აქამდე არაფერი დაუწერია და ამიტომ მით უმეტეს ძალიან მაინტერესებს. ხავია ესეც და გიბრალტარელი მეზღვაურიც არაჩვეულებრივია, მე გირჩევ ყველაფერს. მე როგორ აკეთებ, მაგრამ მე მაქვს ხოლმე ყოველთვის ზაფხულის არ დადეგები, იმიტომ რომ ალბათ მოგეხსენებათ ახლა რომ ყოველდღიურად წიგნის კითხვა, მაგალითად მე მიმართება ხანდან ისე რომ ვკითხულობ ერთ ნახევარგვერდს და უკვე მძინავს და ამიტომ ფაქტიურად აზრი არ აქვს ამ ყველაფერს, ამიტომ მაქვს ხოლმე ესეთი რიტუალი, აი ზაფხული რო ახლოვდება, ვაგროვებ წიგნს, არ ვიწყებ ვაგროვებ წიგნებს სპეციალურად, რომელიც არის ჩემი ზაფხულის არდადეგების კლასგარაში ლიტერატურა. ზუსტად, აი ამით უნდა იყოს ზაფხულში ადამიანს არდადეგების პერიოდი. ესეთ გადასარევ ფონდში. საშუალებაა, რასაც შენ წუნობ, რომ გადაში და ჩაგეძინება და წიგნი დავარდება. მაგრამ მე შინაარს დაძინების პრობლემა არ აქვს. ძილის პირულია. ძილის პირულია. მე მინდა რომ ახსოვდეს ძილის პირული. არა მეგობრებო, მოდი შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე. ზაფხული არის არაჩვეულებრივი დრო იმისთვის, რომ თან დაისვენო და თან არაჩვეულებრივად გაეცნო თანამედროვე ფრანგულ მართლაც ფანტასტიკური ლიტერატურას, მოგზაურობაც კარგია ამ დროს. მოგზაურობაც კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ ხო მოგზაურობას ხელს არ უშლის, ნავე, ერთად არა, ხო, ჩააგდებ წიგნს. თუმცა აუცილებლად უნდა ვახსენოთ ეს ჩვენი მოვალეობაც არის და გადაუდებელი საქმეა ნამდვილად. ბატონ ჯანსუღ კახიძეს გუშინ 26 წელი შეუსრულდა 80 წელი. ჩვენ ეს უნდა ვაღიაროთ, რომ გუშინ დავაშავეთ და გამოგვჩა და ვერ აღნიშნეთ ეს დღესასაბამისად. ცოტა საპატიო მიზეზი ქონდა. ხო, ეს შენ გამოგრჩა. ხო, ალბათ და მე როდის ვიხდი მაყურებელს. ამინდის გამო, იმიტომ რომ თავს ხმა წამოვიდა, ბევრმა ცოტა თავი შეიკავა და რაღაცა იყო ისეთი ადგილები, რაც არ უნდა ყოფილიყო. მაგრამ ამინდმა ეტყობა ძალიან შეუშალა ხელი, მაგრამ არაჩვეულებრივად ჩაიარა და ბატონ კახიძემ ძალიან კარგად წარმოაჩინა თავისი თავი, მადლიერება გამოხატა მისი მამისადმი, მისი ხელოვნებისადმი და იმ ადამიანებისადმი, ვინც
დღემდე მოიტანა აი ეს არაჩვეულებრივი ცენტრი. სხვა შორის არაჩვეულებრივი ორკესტრი, იმიტომ რომ ნამდვილად მე მინდა კიდევ ერთხელ გავუსვა ხაზი, რომ ის არაჩვეულებრივად დიდი შრომა, რომელიც ბატონმა ჯანსუღმა ჩადო ამ ორკესტრის ჩამოყალიბებაში, ძალიან კარგად გააგრძელა ბატომ იმ მიმართულებით, რომ ის სიყვარულით, დიდი სიყვარულით და საქმის დიდი ცოდნით და რა ვიცი, დიდი პროფესიონალიზმით, რაც ასაც ახლა ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის კოლექტივი ვთქვათ შევეჯახეთ იმ დროს, როდესაც ჩვენ მუშაობდით პროექტზე მასთან ერთად, ეს იყო მართლა ძალიან სასიამოვნო პერიოდი, მუშაობა ამ არაჩვეულებრივ ორკესტრთან ერთად, ვატოსთან ერთად და ამ ყველაფრის საფუძვლის ჩამყრელი, რა თქმა უნდა, იყო ბატონი ჯანსუღბახიძე, რომელსაც გუშინ შეუსრულდა 80 წელი და რა ვიცი, ძალიან შეუსრულდებოდა და ამიტომ, რა ვიცი, მე მინდა ბოდიშიც მოვიხადო იმის გამო, რომ ვერ სათანადოდ ვერ აღვნიშნეთ მაინც ეს დღე. მე მაინც ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ მეტი ყურადღება უნდა ყოფილიყო თავის თავაცხადია მედიის ჩემგანაც და მედიის საშუალებებიდან. შენი წლის ჯავრი მაგრამ ამის გამოსწორება შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება არ დაემთხვეს თარიღს, მაგრამ ჩვენ მიუძღვნათ ერთი დღე და აუცილებლად მე მომწონს ეს ტრადიცია. და სხვათა შორის მე როცა უფროსი ლაპარაკობს, უნდა დაწოდო. მე მომწონს ეს ტრადიცია, როდესაც შვილი აგრძელებს სიყვარულით, პატივისცემით, მამისადმი. სანამ გავჩნია ერთი რამ უნდა ვთქვა, აი როდესაც კიდევ ერთი რაღაცა რაც შეუძლია ბატონ რომ გააგრძელოს და მე მქონდა ამასთან დაკავშირებით მასთან საუბარი, ბატონ ჯანსუღს მქონდა არაჩვეულებრივი გადაცემების ციკლი პატარებისათვის, კლასიკური მუსიკის გაკვეთილების, სრულიად ფანტასტიკური. მე მაგალითად სიამოვნებით ვისურვებდი რომ იგივე გადაცემა ჩემი იდეა მოიპარავ აქვე. ამიტომ ვატოს უხსუროთ წარმატებები. აუცილებლად, დიდი პატივისცემა.